Ოთხი ხუთი სოჩიკი უყენიათ და ჩემთვის ერთი სოჩიკი არ არსებობს. სუჯაშვილი ვიქტორმა მისხა, იყიდია გერარის სოკარის წარმომადგენლები აქ არიან და მათგან იყიდე და დაედგი 600 ლარი უნდა და მე პენსიონერმა ადამიანმა 600 ლარი საიდან მოვიტანო? შოჩიკებზე გითხრეს რომ არ აგოქსო, მაგრამ საწყობში აქვს გამატენილი შოჩიკები და გითხრეს რომ იყიდეთ 56 ლარიკის თითო შოჩიკი. ჩვენ არ აგოქს საშუალება მაგისი რომ 6 შოჩიკები შავიძინოთ. როგორ მოგყოლეთ აბონენტი როცა და რიცხველი არის თუ მე ვერ ჩვენთან ფასიანია ეს სოციალური პროგრამა. ჩვენთან ფასიანია. ანუ ვინც ეს ამრიცხვევდა არის ფასით კი ზაი აი სამეკი პოტკენი და მას მოგცერთ ის პრესამ სახურს და იმ მოსახლეების ნაწილიც უნდა ჩვენები შევსნიმართ რომ არა განცხადებით აქ შემოდიან ახლა აი განახებთ კატეგორიებში იცით არის რამდენი განცხადება ამ სერცულზე და ის რიგი არის უკვე რომ რიგით ვინც თანხმდება აი ამ განაწილებას და აი ამ დადგენილების შესაბამისად და ისინი ფიქრიან ანუ ფასოდ არ აქვს მაგრამ ფასოდ არ არ არ